ახლა როცა მოქმედებათა თანმიმდევრობის საფუძვლები ვიცით, მოდი შევეჭიდოთ შედარებით რთულ მაგალითებს. აი, გვაქვს ბლომად ფრჩხილები, გამრავლებები, გაყოფები, ჯამი, სხვაობა. და ნახოთ, როგორ გავაკეთებთ ამას. მოდი ცოტა დავამშვიდეთ ჯერ და გავიხსენოთ, რომ ყოველთვის ვიწყებთ ფრჩხილებიდან. მათ აღსანიშნავ, მოდი P გამოვიყენოთ. შემდეგ მოდიან ხარისხები, რომლებსაც S ვიყენებთ, exponents გამო. შემდეგ გამრავლება გაყოფა, ანუ multiplication division. და ბოლოს შეკრება გამოკლება. რაც არის addition subtraction. გამოვიდა PEMDAS, რომელიც არის ესე აბრევიატურა, რომელსაც იყენებენ იმისთვის, რომ ცოტა კარგად დაიმახსოვრონ ხოლმე თანმიმდევრობა ამ მოქმედებების. და ნუ შეგიძლიათ ეს თქვენს გამოიყენოთ და მოდი ხა მივხედოთ საქმეს. პირველ რიგს გავაკეთებთ არის ფრჩხილები. და ნუ ბევრი ფრჩხილი გვაქვს. აი აქ გვაქვს მაგალითად გამოსახულების ეს პირველი ფრჩხილები. მათში კიდევ ფრჩხილები არის სხვა. და ჩვენი მოქმედებათა თანმიმდევრობა უნდა დავიწყოთ ყველაზე შიდა ფრჩხილებიდან. იმისთვის რომ გავხსნათ გარე ფრჩხილები, ჯერ კვიჩელების ფრჩხილები უნდა გავაკეთოთ და შემდეგ გარე. როგორ გავამარტიოთ ახლა ეს გამოსახულება? ნუ ნახოთ. გვაქვს ნარინჯისფერი ფრჩხილები შიგნით ასეთი რამ. კვიჩელი ფრჩხილები, რომელიც მრავლდება რაღაც რიცხვზე. 5 აკლდება 2. 5 აკლდება 2. მოდი ჯერ ეს გავაკეთოთ. არ გვინდა განრიგებოდო რა საჭირო, გავირთულოთ საქმეს. ჯერ გამოთვალოთ ფრჩხილების მნიშვნელობა, ეს არის 3. შემდეგ გავამრავლოთ უკვე გარე რიცხვზე. და ახლა გადავწეროთ ეს ფრჩხილები ხელახლა მოდი. გვექნება ჩვეულებრივად ისევ 7-იანი და დაემატება 3-ჯერ 2. უფრო მოდი 3-ჯერ 3. ანუ 3-ჯერ ფრჩხილების მნიშვნელობა. ეს ყველაფერი იქნება გარე ფრჩხილებში 9-ია და გარეთა მნიშვნელობები დარჩება იგივე. ფრჩხილების გარეთ ყველაფერი გადმოკოპირებადია, ასე ვთქვათ. ყველაფერი გადმოკოპირებადია. ესე იგი, გარეთ არის იგივე, არ შეიცვალა. ცოტა არ გამომივიდა თავიდან, ახ ისე ძველი მნიშვნელობა არის. მეცა ხელახლა. მოდი უბრალოდ გადმოვწერ. ესე იგი, რატომაც ტექნიკური სირთულეებია, ნუ არაუშავს. ესე იგი, გავყოთ ეს 4-ზე და გამომრავლოთ 2-ზე. და მარცხენა მხარეს 7-ჯერ 2 პლუს აი ეს ყველაფერი დანარჩენი. კარგი, ახლა მოდი მივხედოთ ფრჩხილებში რაც აი გამოსახულებას და შემდეგ დანარჩენ გარეს. ჯერ ვიწყებთ ესე იგი ფრჩხილებში. ფრჩხილებში რა არის? ფრჩხილებში გვაქვს ჯამი და ნამრავლი. როგორც ხედავთ, ამ ფრჩხილების გასახსნელად ჯერ უნდა გავაკეთოთ აი ეს, გავიგოთ რას უდრის. და ნუ გახსნავ და ჯერ შევიხედოთ მაშინ მათში რა ხდება. გვაქვს 7 დამატებული 3-ჯერ 3. ნუ, ჯერ რა უნდა გავაკეთოთ? ჯერ უნდა გავაკეთოთ ნამრავლი და შემდეგ უნდა გავაკეთოთ ჯამი, ხო? მოქმედებათა თანმიმდევრობა გვეუბნება ამას. ჯერ არის ნამრავლი და შემდეგ მოდის ჯამი. კარგი, მაშინ გამოთვალოთ რა არის აი ამ გამოსახულების მნიშვნელობა. ჯერ 3-ჯერ 3 გამოთვალოთ, რას უდრის? სანამ შევკრებთ მას, ნუ ამ მნიშვნელობას უბრალოდ ან რომელიმე მათგან 7-დან, ანუ უბრალოდ სწორია ის რომ ჯერ გავაკეთოთ 3 და 3. ესე იგი 7 უმატებთ 3-ჯერ 3-ს. 3-ჯერ 3 არის 9 სტოლი. 3-ჯერ 3-ია 9 სტოლი. ესე იგი 7 უმატებთ 9-ს და ეს დარჩება ფრჩხილებში. ეს არის ფრჩხილების უფრო გამარტივებული ვერსია და გარეთ ისევ გვაქვს 7-ჯერ 2-ს პლუს აი ეს ყველაფერი და ეს გაყოფილი 4-ჯერ 2-ზე. კარგი, ახლა მოდი ამოხსნათ ფრჩხილებში რაც გვაქვს. ეს მარტივია საკმაოდ. 7 პლუს 9 არის 7 პლუს 9 უდრის უბრალოდ 16. 7 პლუს 9 უდრის 16. განვუწეროთ 16. ეს არის სტაფილოსფერი ფრჩხილების პასუხი და განვუწეროთ დანარჩენი ყველაფერი იგივენაირად. 7 პლუს 2 და უბრალოდ 7-ჯერ 2 და მარჯვენა მხარეს გაყოფილი 4-ზე და გაყოფილი 2-ზე. აღარ გვაქვს ფრჩხილები, არც ხარისხები გვაქვს და ახლა გადავდივართ უკვე გამრავლება გაყოფაზე. ხარისხები არ გვაქვს, ფრჩხილები არ გვაქვს. კარგი, გამრავლება გაყოფას როგორ ვასრულებს? აი აქ გვაქვს ერთი გამრავლება. აქ გვაქვს ერთი გამრავლება, როგორც ხედავთ. შემდეგ აქ გვაქვს გაყოფა, რომელსაც მოსდევს გამრავლება. ეს ყველაფერი ბოლოს, ანუ უბრალოდ ეს ყველაფერი ჯერ და მერე ბოლოს ჯამი, ანუ მივაწერ. დავიწყოთ ამ გამრავლებით, ეს იქნება 7-ჯერ 2, ანუ 14. 7-ჯერ 2 უდრის 14-ს. კარგი, შემდეგ ახლა შეკრებას ნუ გავაკეთებთ, ამიტომ უბრალოდ გადავწეროთ და გავაგრძელოთ გაყოფით. ჯერ გვაქვს გაყოფა, შემდეგ გამრავლება. შეკრებამდე უნდა გავაკეთოთ გაყოფა და გამრავლება. როგორ გამოთვალოთ ახლა ეს? ჯერ გაყოფა გავაკეთოთ, თუ ჯერ გამრავლება? თუ გახსოვთ წინა ვიდეოში ვთქვი, რომ ერთი დონის ოპერაციებისას და ამ შემთხვევაში სწორედ ეს გვაქვს, ყველაზე უსაფრთხოა მარცხნიდან მარჯვნივ გავაკეთოთ ოპერაციები. მარცხნიდან მარჯვნივ მივყვეთ ოპერაციებს. ესე იგი 16 უნდა გავყოთ 4-ზე, რაც უდრის 4-ს. ესე იგი 16 გავყოთ 4-ზე, უდრის 4-ს და გამრავლოთ შემდეგ 2-ზე. მოკლედ გადავწეროთ, რომ ეს არის 4-ჯერ 2. 16 გაყოფილი 4-ზე გამრავლებული 2-ზე არის 4 გამრავლებული 2-ზე. ანუ ყოველში რაც გქონდა, იმისი გამარტივებული ვერსია არის ეს. შემდეგ კიდევ ერთი გამრავლება გვაქვს, როგორც ხედავთ, და მოდი ჯერ ესაა პრიორიტეტული და ამიტომ ეს გავაკეთოთ.
4-ჯერ 2 იქნება უბრალოდ 8 და გამოგვივა, რომ გვაქვს 14 დამატებული 8. გამოგვივა, რომ გვაქვს 14 დამატებული 8 და რამდენია 14 დამატებული 8? ეს არის 22. ესე იგი, პასუხად ამ დიდი და ჩახლართული გამოსახულების პასუხად მივიღეთ 22.